სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის ქვემო ქართლის რეგიონის ყველა რაიონულ სამსახურს გადაეცათ სამედიცინო აღჭურვილობა და კომპიუტერული ტექნიკა. ასევე სამედიცინო პერსონალს და რაიონულ სამსახურის უფროსს უყვარდებათ შესაბამისი ტრენინგები. ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რათა საქართველოს ყველა მოქალაქე მიიღოს მაღალი ხარისხის გადაუდებელი დახმარების სერვისი. ბრიგადებს დღეს გადაეცა 20-მდე სხვადასხვა დასახელების პირველადი დახმარების საშუალებები, რომელიც ფაქტიურად გამოძახებიდან, ბინიდან, სტაციონარამდე პაციენტის მიყვანის პერიოდში გააკონტროლებს მთლიანად ავადმყოფის ფიზიკურ მდგომარეობას და მის ჯანმრთელობას, რა ძალიან მნიშვნელოვანია. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრს გადაეცა ახალი აღჭურვილობა, რომელიც დამოტანჯდება ყველა მანქანაში, რაც საშუალებას მოგცემს უკეთესად და ხარისხიანად მოემსახუროთ ჩვენს მოსახლეობას.